კი რატო არის ჩართული ჩვენ არ დაგვიტოვებია და მარტო ვცხოვრობთ არა მართლაც გუშინ უტს ხელი დავაჭირო ყველა ჩართული გამართულიყო და ღილაკებს შემერი არა მე ერთი წუთი ნახოთ ნახოთ მაგრამ ჩვენი კარები პორტალი რისი პორტალი უნდა იყოს გოჩი ჩაქრე ძე წავედით რატო ხარ ჩაიქი დროში მოგზაურობ თუ რისი პორტალი ვერ ახებ ის ხო ეს ჩემი ხომ იცი ჩემი ჯადოსნური საათია რასაც შევაკითხები ყველაფერს გეუბნება სად ვართ როგორ ვართ რომელი წელიწადია რა არის და ასე შემდეგ აბა უნდა ვუწანო ახლა საათს მაინტერესებს აბა გვითხარი სად ვიმყოფები 15 აგვისტო 2019 წელიწადი. აბა, შეთ. როგორ მოხდა ეს რა საინტერესოა? თუმცა იგივე ადგილზე. რაპორტალი იყო ეს. შენი აზრით მომავალს განიშნებს? ეს ამდენ 1 დოლარი 3 დოლარი ერთი ნახოთ რა წერია ხომასურიძე მილიონი რაღაცა მოჩვენებელია სოები ფუ მომეცი ბიჭო მოჩვენებების ხმა არ გესმის ბატონო ეს არის დაწერილი სისხლით ვაიმე გაიგონე ის ხმა მოცეკა რაღაც ხმა ოთახიდან მოდის ნახოთ აქ არავინა